საინფორმაციო გამოშვებაში თქვენ ნახავთ ნარკოლოგიური შემოწმებისას პოეტი და არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი კოტე კირვალიძე სამართალდამცველების მხრიდან ფიზიკურ ზეწოლაზე საუბრობს. დეტალები რამდენიმე წამში. არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი რამდენიმე რუსული არხის აკრძალვას ითხოვს. ეს არის 6 მაისის ქრონიკა. ახალ ამბებს ოფოცერცვაძე გაგაცნობთ. ბრალდებების სამართალდამცველების წინააღმდეგ პოეტი კოტე კირვალიძე რუსთავის ნარკოლოგიურ განყოფილებაში სამართალდამცველების მხრიდან ფიზიკურ ზეწოლაზე საუბრობს. შინაგან საქმეთა სამინისტროში ბრალდებებს კატეგორიულად უარყოფენ მხარეთა პოზიციებს. დღეს თამთა ცირა მოუსმენდა. ცუ გამოდიოდ გზაზე და აი საომარ რაღაც სიმეებში რო ხდება, ან კინოებში რო ხდება, ეს ზუსტად ესე დაგვესხნენ თავს სული ან პროფესიონალურად იყო თავდასხმა. ფილმის სცენარს პოეტი და არასამთავრობო ორგანიზაციის თავმჯდომარე კოტე კირვალიძე პოლიციელების მხრიდან მისი დაკავების ფაქტს ადარებს. ამბობს, რომ სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა პირებმა მაშინ დაკავეს, როცა იგი მეუღლესთან ერთად ქალაქ გარეთ იმყოფებოდა. ნარკოლოგიურ შემოწმებაზე გადაყვანა არ არის ერთადერთი ფაქტი, რომელსაც კირვალიძე პროტესტებს მისი მტკიცებით ნარკოლოგიურში ბიოლოგიური მასალის ჩაბარებაზე უარის თქმის შემდეგ სამართალდამცავები მას ფიზიკურად გაუსწორდნენ. საუბრისას მოქალაქე აღნიშნა, რომ მიღებული დაზიანებებით ის კლინიკაშიც გადაიყვანეს. სემესეგრე ნარკოლოგიურ სტუალში, რუსთავის ნარკოლოგიურ საპირფარეშოში, ანუ და ეს ხმა ეს მონდა რომ ხალ რა თქმა უნდა დაუჭერ ატომი ერთხავთ რაღაც, ანუ რამდენჯერმე ჩავიკეცე, ანუ ეს ხდება, ანუ პირველი ცემა უკვე, ანუ და პირველი ცემა ორივე უნდა, ორივე უნდა ორმა, ანუ ორმა დაუწეს ერთად როგორიცა და თავში ერთად. ამ დროს იყო პანჭარა, ღია ნარკოლოგიურ პანჭარა არის ღია და მეუღლეს ეს მონდა ხმა. დამიდგინდა მე რა, ანუ ეს აძლევს საშუალებას ვინმეს რომ წავიდეს და ცემით მოკლას. ქრონიკის გადამღები ჯგუფი ინფორმაციის გადასამოწმებლად კლინიკა რუსთავში მივიდა, თუმცა კლინიკაში აღნიშნულთან დაკავშირებით კომენტარი არ გააკეთეს. ფაქტი შეაფასა იურისტმა კობა კობიაშვილმა. მისი თქმით, პირის ნარკოლოგიურ შემოწმებაზე გადაყვანა სამართალდამცავების სრული უფლებაა. ბიოლოგიური მასალის ჩაბარება კი მხოლოდ დაკავებული პირის სრული საფუძველზე ხდება. პიროვნება, რომელსაც პოლიცია მეტყვის, რომ უნდა წაიყვანონ, გადაიყვანონ საექსპერტო დაწესებულებაში, ის ვალდებულია გაყვეს მას. ნებისმიერი წინააღმდეგობა ჩაითვლება პოლიციის მხრიდან დაუმორჩილებლობად. 12 საათის გაჩერების უფლება აქვს ამ პიროვნების დაწესებულებას, მაგრამ მას ნებაყოფლობით შეუძლია არ ჩააბაროს. ანუ უფლება აქვს, რომ არ ჩააბაროს ანალიზი, დაძალება იმის მხრიდან, ვთქვათ, ძალოვანი სტრუქტურების მხრიდან, რომ გინდა თუ არა უნდა გაკეთდეს ეს ანალიზი. ესეთი რამ არ შეიძლება. შინაგან საქმეთა სამინისტროში ნარკოლოგიური შემოწმებისას ჩატარებული პროცედურების საფუძველზე განმარტავენ, რომ კოტე კირვალიძე ნარკოტიკული საშუალების ზემოქმედების ქვეშ მართლაც იმყოფებოდა. სამართალდამცავების მხრიდან მოქალაქის ცემის ფაქტს კი სამინისტროში კატეგორიულად უარყოფენ. ფერმერი არსენა გიორგაძე ქურდობის ფაქტთან დაკავშირებით სამართალდამცველებისგან სწრაფ რეაგირებას ითხოვს. გიორგაძე ამბობს, რომ სამი კვირის წინ მისი კუთვნილი ფერმიდან ორი მსხვილფეხა პირუტყვი იქნა მოპარული, თუმცა სამართალდამცავი უწყებები მომხდარზე სათანადო რეაგირებას არ ახდენენ და მათ უყურადღებობაში ადანაშაულებს. გიორგაძის თქმით, ამ დრომდე ქურდობის ფაქტთან დაკავშირებით არც საქმე არის აღძრული. დაზარალებული ამბობს, რომ სამართალდამცველებმა სათანადოდ არც დანაშაულის ადგილი დაათვალიერეს. ტერიტორიაზე არ მოხდა ანაბეჭდების აღებაც. შინაგან საქმეთა სამინისტროში გიორგაძის ბრალდებებს კატეგორიულად უარყოფენ და განმარტავენ, რომ ფაქტთან დაკავშირებით საქმე სისხლის სამართლის კოდექსის 177 მუხლით არის აღძრული, რაც ქურდობას გულისხმობს. ფეხის ნაკვალები დაჩნია, კარები გატეხილია და გადაყვანილი არის მეზობლის ზაბორიდან, კუთხეში გადატეხილი იყო ტრუბა და გადაყვანილია იქიდან. მაგრამ სამართალდამცველები აფეს არ იძახიან და არ გუბნებიან არაფერს. თუ მუშაობთო, მაგრამ მე მგონია საქმეს არ არის აღძრული, გამომიზებელი არა ამოსული, დაკითხული არა ვარ. არავინ არ დაიკითხა? აქ არავინ არა არის დაკითხული აბსოლუტურად. მეზობლები ვინც იყო ის ყოფილი თანამშრომელი არის და იქ ადგილზე დავკითხეს და ვსიო, მეტი არაფერ. ძაღლს მოიყვანთო, ანაბეჭდებს ავიღებთო, დაკვალებს ნახავთ, მაგრამ ფაქტი არაფერი. ანუ ახლა რას ამბობენ, იძიებენ თუ არა? ვიძიებთო და ეძებთო და მოიცადე, გვაცადე, გვაცადე, როგორც არსენი ვილაპარაკა, იგივე რაღაცას გვეუბნებიან, რომ გვაცადებ, პატარა ხალხს გვაცადე.
მართლმადებელი ეკლესია დღეს გიორგობას აღნიშნავს 6 მაისი წმინდა დიდმოწამე გიორგის აღსრულების დღეა. წმინდანის სარწმუნოების შენარჩუნებისთვის ბორბალზე გაკვრით ეწამა. 303 წელს 30 წლის ასაკში კი მას თავი მოჰკვეთეს. წმინდა გიორგი ქართველი ერის მფარველად მიიჩნევა. წმინდა გიორგი იყო ყოველთვის სიმბოლო თავდადების, წმინდა გიორგი იყო მებრძოლი და ხშირად ისმის კითხვა, რატო გამოერჩია ქართველმა ერმა განსაკუთრებით წმინდა გიორგი, იმიტომ რომ თვითონ ერი იყო მებრძოლი, ერი იყო ყოველთვის ომის კარცეცში, ყოველთვის ჭირდებოდა მფარველი და ამიტომ ღმერთმა მოგვივლინა ახოვანი მებრძოლი წმინდა გიორგი. წმინდა გიორგი ოდითგანვე იდგა ქართველი ერის გადარჩენის, სულიერი და ფიზიკური გადარჩენის სადარაჯოზე. ქვემო ქართლის სამხარეო ადმინისტრაციაში მორგის სამუშაო შეხვედრა გაიმართა. შეხვედრაზე მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები, გარემოს დაცვის სამინისტროს გეოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელი და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები იყვნენ შეკრებილნი. ტრადიციულ სამუშაო შეხვედრაზე ამჯერად ქვემო ქართლის რეგიონში გეოლოგიის კუთხით არსებულ პრობლემებზე და მათი გადაჭრის გზებზე იმსჯელეს. განიხილეს ასევე სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ ცხოველთა აცრის პროცედურებთან დაკავშირებული დეტალები. გუბერნატორის მხრიდან მოხდა სხვადასხვა ხელმძღვანელ პირებზე გარკვეული დავალებების გაცემა და პრობლემებზე დროული მუშაობის შემდგომ კი მათი შედეგების წარდგენის რეკომენდაცია. ძალიან სწორად მიდის მსჯელობა ამა თუ იმ პრობლემის გადაწყვეტის გარშემო და დღესაც სწორედ ანალოგიური გამონაკლისი არ იყო. ძალიან ისეთი აქტიური შეხვედრები ჰქონდა. ჩვენ ერთად მონაწილეობთ, ანუ როგორც სამოქალაქო სექტორი, ასევე სამთავრობო სექტორი და ყველა ერთად ვართ, რამე თუ პრობლემები, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას, არ გამოიყოფა, ყველას პრობლემაა. ძალიან აქტიურად იყო ასე ვთქვათ ჩართულობა ყოველი მხრიდან. ჩვენი მოსაზრებები, წინადადებები მივაწოდეთ, გაგვიზიარეს თავიანთი ასე ვთქვათ წინადადებები, როგორი ჩართულობით, როგორი ოპერატიულობით ვითანამშრომლოთ სამომავლოდ, იმიტომ რომ სტიქიური გეოლოგიური პროცესების კატასტროფები, ეს არის პირველი ადამიანის ჯანმრთელობასთან საფრთხის შემცველი. ავტოსაგზაო შემთხვევა თბილისის ქუჩაზე ნისანის მარკის ავტომობილი გზისავალი ნაწილიდან გადავიდა და განათების ბოთს შეეჭახა. ავარიას მსხვერპლი არ მოჰყოლია. შემთხვევის შედეგად მცირეწლოვანი ბავშვი დაშავდა, რომლის მდგომარეობაც ამ დროისთვის სტაბილურია. ალბათ სურათის ბრალია, არ ვიცი. შეიძლება ნასვა მიჩიღოს, არ ვიცი. რამდენი პირი იჯდა ავტომობილში? არ ვიცი, ბავშვია და თვითონ შოფერი, ისე მწყოლი ყოფილა, არაფერი არ ვიცი მე. გადარჩნენ ორივე. სავარცხობაში დაიყვანეს ბავშვიო. ცნობილია, რომ რუსთავის საბავშვო ბაღებში 5-6 წლიანთა ჯგუფებში პატარების მიღება მხოლოდ განაცხადის საფუძველზე მოხდება. პროცესი უკვე დაიწყო. მსურველებმა შესაბამისი საბუთები ქალაქის მერიაში უნდა წარადგინონ. ყველა დანარჩენი ასაკობრივი ჯგუფების დაკომპლექტება კი სექტემბრის თვეში მოხდება. რეგისტრაციის თარიღის გამოცხადებას ბაღების გაერთიანება ივნისში გეგმავს. განცხადებას ჩვენ ზღებულობთ მერიაში პირველ სართულზე. განცხადებას თან უნდა ახდეს ხოროთ ბავშვის დაბადების მოწვევის ასლი. რაც შეეხება დანარჩენ ასაკობრივ ჯგუფებს, ჩვენ მას შემდეგ რაც მაისის მონაცემები დაგვიგროვდება, დავაკომპლექტებთ ჯერ 5-6-იანებს, ამის შემდგომ ივნისის თვეში გადაწყდება უკვე რომელ ბაღში რამდენი დანარჩენი ასაკობრივი ჯგუფი იქნება და ამ ასაკობრივი ჯგუფების ყველასი გარდა 5-6-იანების ჩარიცხვა მოხდება სექტემბერში. თუ ჩვენ გარკვეულ კორექტივებს შევიტანთ ჩარიცხვისთვის, ეს გასაჯაროდება უკვე ივნისში. ჩვენ სავარაუდოდ ამისთვის მოვიწევთ შარშანდელის გავსად საჯარო განხილვებს. უნდა აიკრძალოს თუ არა რუსული არხები. არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი რამდენიმე რუსული არხის აკრძალვას ითხოვს. მათ მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ რუსეთი ქვეყნის სუვერენიტეტის წინააღმდეგ გამართულ საქმიანობას ეგროწოდებული ჰიბრიდული ომის ინსტრუმენტების გამოყენებით აქტიურად აგრძელებს. არასამთავრობო სექტორის მიმართვას კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია გამოეხმაურა. უწყება მზად არის კანონით გათვალისწინებული ზომების გასატარებლად, მათ შორის იგულისხმება სამოუწყებლო არხის ტრანსლირების შეზღუდვაც. ეს ფიქრობ მოსახლეობა და მოდის თუ არა რეალური საფრთხე რუსული არხებიდან. თემაზე ქრისტინა ასლამაზაშვილი მუშაობდა.
Arasamtavrobo organizatsiebis natsili pikrobs rom rusuli telemaoqablebis sakartvelos mosakhleobashi dasavletisa da euroatlantikuri strukturebis mimart uarqopitan nihilistur damokidebulebs aqalibeben. Mesame sektoris tsarmomadgenlebis azrit rusetis propaganda kveqanashi iseti sazogadoobrivi ganqobis shekmnas tsilobs romelits mas sashualebas mistems martos politikuri protsesebis sazogadoobriv azrze mopovebuli zegavlenis gzit. Komunikatsiebis maregulirebeli komisia arasamtavrobo organizatsiebis mimartvas ekhmaureba უწყების განმარტებით თუ საქართველოში 11 რუსული არხის მაუწყებლობის დროს დაუშვებელი პროდუქციაც ვრცელდება, უწყება კანონით გათვალისწინებული ზომების გასატარებლად მზად არის. თუ კომისიას ექნება კონკრეტული საფუძველი, კონკრეტული ფაქტი უფლების დარღვევის და ვალდებულებების დარღვევის, კომისია მზად არის განეხილოს, მიიღოს გადაწყვეტილება და როგორც მოგახსენეთ, მათ შორის შეზღუდოს ნებისმიერი არხის რეტრანსლირება საქართველოს ტერიტორიაზე. Რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი არასამთავრობო სექტორის პოზიციას არ იზიარებს. ნათია კუპრაშვილი რომელიმე არხის აკრძალვის პრეცედენტს უფრო საშიშად მიიჩნევს, ვიდრე მათი ეთერებით განხორციელებულ პროპაგანდას. ჩვენ დავუშვებთ ხელისუფლების მიერ რომელიმე მაუწყებლის, თუნდაც სრულიად მიუღებელი მაუწყებლის შეზღუდვას, აქ შეიძლება როგორც პრეცედენტი მივიღოთ ძალიან ცუდი და შეიძლება მოგვიბრუნდეს თვითონ შიგნით ქვეყანაში და მერე ხელისუფლებას მოუნდეს მისთვის არასასურველი მაუწყებლობების აკრძალვა. საქართველოს ტერიტორიაზე გარკვეული რუსული სამაუწყებლო არხების შეზღუდვასთან დაკავშირებით ორად იყოფა მოსახლეობის აზრით. მოქალაქეების დიდი ნაწილი კი ფიქრობს, რომ მათ თავად უნდა აერჩიონ ის ტელემაუწყებელი თუ საიდან უნდა მიიღონ ინფორმაცია. ყველა არხი არ ეწევა რუსული პროპაგანდას, არის. ვისაც უნდა უყუროს, ვისაც უნდა არ უყუროს. აკრძალვას არ მესალმები? რატო უნდა აკრძალოს, რა არის მიზეზი? სი პროპაგანდა, თუ არ გინდა, ნუ დაიჯერებ. სიმართლე გითხრათ, მე არ ვუყურებ და ამიტომ ჩემთვის სულ ერთია, მაგრამ როგორც არასამთავრობო და სამთავრობო ორგანიზაციები იყოფა, ისე იყოფა ხალხის აზრით და ვისაც მოსწონს ეს რუსული პროპაგანდა და რუსული არხები, მათთვის იყოს. და ვისაც არ მოსწონს კიდე შეუძლია არ უყუროს და სხვა არხზე გადართოს. აი თუნდაც ერთკესიანთა ქორწინება, ლეგალიზაცია და რაღაცა, ეს ჩემს თუნდა აიკრძალოს. არა, რუსული ტელევიზიები. რუსული ტელევიზიები ამას უსვენენ კონკრეტულად ხარჯს და ბევრი ტელევიზია არის. ასეთი მე თვითონ უყურებ ხოლმე ძალიან ბევრს. რაღაცები იქაც ზედმეტი არის. რა თქმა უნდა, თავისთავად. რა თქმა იკრძალოს, ვერ გავიგე. ქართულ არხებზე რა არის? რუსული პოლიტიკა, პოლიტიკა. მე კიდე არ მაინტერესებს ეგ პოლიტიკა. იზოლებული ვარ გადავთო რუსულ არხებზე. ანტიდასავლური პროპაგანდას ეწევიანო და კაი რა გეხვეწები. შენ ახლა პატარა გოგო ხარ და არის იმ შვენიერი კარგად ცხოვრობდით იმ პერიოდში. ეხლა არის კარგი რაც არის. მე მაგალითად არ მომწონს რა. შენ უყურე. რუსულ არხებს? კი, დიდი სიამოვნებით. მესამე სექტორმა მარეგულირებელი კომისიის გარდა პრეზიდენტს, პრემიერს და პარლამენტის თავმჯდომარეს მიმართა და 12 რუსული არხის ტრანსლირების აკრძალვა მოითხოვა. არგუმენტად რუსული პროპაგანდის საფრთხე და პროდასავლურ მედიაზე ღია თავდასხმას ახლდება, რაც მიმართვის ხელმომწერთა აზრით ქართულ ამორჩეველს დაუცველს ხდის. ქრონიკაში რეკლამის დრო, პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში ვიქნებით. Полнеში გერმანელი რეჟისორი და პროდიუსერი იმყოფებოდა. რეჟისორი გერმანელი კოლონისტების ჩამოსახლების 200 წლისთავთან დაკავშირებით დოკუმენტური ფილმის გადაღებას გეგმავს, სადაც აღწერილი იქნება გერმანელთა მიგრაცია ამიერკავკასიაში. სტუმრებმა დღეს გერმანელების მიერ აშენებული ღვინის ქარხანა და ისტორიული უბნები მოინახულეს. 2017 წელს სრულდება 200 წელიწადი, რაც საქართველოში, ვიტყოდი ამიერკავკასიაში გაჩნდა გერმანული დასახლებები. ამ თარიღთან დაკავშირებით 2017 წელს ბევრი ღონისძიება იგეგმება როგორც საქართველოში, ასევე გერმანიაში. ერთ-ერთი მათგანი არის დოკუმენტური ფილმის გადაღება, რომელიც მიეძღვნება სწორედ აი ამ ისტორიას, როგორ ჩამოსახლდნენ გერმანელები საქართველოში, როგორი ცხოვრების წესი ჰქონდათ მათ. ახლა კი უცხოეთ. კანადაში ცეცხლი ალბერტის აეროპორტზე გავრცელდა სტიქიამ უკვე განადგურა იქვე არსებული სასტუმრო მაღაზიები და სხვა შენობები. ტერმინალებიდან მგზავრთა ევაკუაცია განხორციელდა, გადადებულია ყველა რეისი. თანამშრომელთა გარკვეული ნაწილი შენობის იმ ნაწილში რჩება, რომელშიც ხანძარი არ არის. მანამდე გავრცელებული ინფორმაციით, ხანძრის გამო პროვინციიდან 90,000 ადამიანის ევაკუაცია განხორციელდა.
Israelis armies mir Gazi sector ze ganxortsiele bulda bombuas erti palestineli khalis sitsotsqlem sqorbla. Kidav ertma mamakatsma sxeulis dazianeba miigo. Israelis tavdatsvis saministros informatsiit samkhadro tvitprinavma Hamasis 4 provintsiaze miidanes Yerishi, sadats tsin palestinelebis mkhridan Israelis terroristebis da bomba utsqoda. Am șobis polos amidis prognoz gavecnat. Salkaši dghisit plus 12 ikneba, ghamit ki 5 tetri tsqaro, dghisit 16, ghamit plus 8. Transhi plus 14 ikneba, dghe plus 4 fiksirdeba, ghamit bolnishi plus 19 ikneba, dghisit plus 11, ghamit. Arnavshi dghe ikneba 20 gradusi sitbo, ghamit ki 12, tbilishi dghisit 20 ikneba, ghamit ki plus 9. Kardavashi 22 იქნება დღისით პლუს 12 იქნება ღამით, რუსთავში 22 გრადუსი სითბო იქნება დღე პლუს 12 ღამით. ექვსი მაისის ქრონიკა დასრულებულია, მე ხვალ საღამომდე გემშვიდობებით ნახვამდის.